ზიანი, რამდენად აქვს აი ამ რეჟიმში არსებობის რესურსი ივანიშვილის ხელისუფლებას? კი, იმ დღეს შეიყვანეს დეპუტატები ბიუროს თომაზე, ისინი ისხდნენ ჯაჭვებით, რაღაც პერფორმანსი. სულ ასე ხო არ შეიყვანეს, მოაწყო, მაგრამ მე არ ვიცი იქნებათ რა გააკეთეს რეალურად და რამდენად შრომის განწყობაზე ან შრომის უნარიანები იყვნენ იმ მომენტში, ხო? პარალელურად აი სამოქალაქო აქტივისტების სამართლო პროცესი, რომელიც მორალურად პრინციპში საკმაოდ ანადგურებს ამ ხელისუფლებას, რომელსაც ისინი უბრალოდ გასცემენ. იმიტომ რომ მოუსმინეთ თუ არა იგი გრიგოლიეს რა ბედნიერი ვიყავი რომ იმ ბიუროს ხდომაზე არ ვიყავი მისასვლელიო. ხაი ცოტა გონებასთან თუ პრობლემები არა გაქვს და ნუ მორალურ ღირებულებებთან ეხა ხო? ნუ ცხადია ეხა ძალიან რთული იყო იმ დღეს იქ მისვლა იმ ბიუროს ხდომაზე თან იმ ფონზე რაც თალაკვაზე ჩაატარა, ნუ ძალიან უნიჭო იყო. ძალიან უნიჭო იყო, ძალიან. სხვა დროს იქნებ ეს მაინც დახვეწონ, რა ვიცი, რაღაცა ხომ უნდა დახვეწონ, არა, ვთქვა, რაღაცა ნიჭიერად მაინც გააკეთონ, რომ ვთქვა, მოეწონ საზოგადო სანახაობა მაინც შექმნან ცოტა ისეთ, ვერ ამას ვერ ქნენ. ხო, რაღაც ექნა ისეთი, რომ აი ჩვენ გვექნა, აუ რა მაგარია ეს მაინც გამოსდის, რა გაკეთებია. აი, მაგ სიტუაციაში ალბათ ძალიან წირი არჩევანი ხონდა, რა უნდა გაეკეთებინა სპეცრაზმით შეყვანილს პარლამენტში. ხო, არაფერი, მე აი გუშინვე დაუდეს აქცია, მაინც დაგაბოქლომებ თუ აჯობა მაინც ოპოზიციამ, აი აი ნახევარ საათში აჯობა. და ასე გაგრძელდება, იმიტომ რომ სიმართლე არის ჩვენ მხარეზე, ნინო. ის, რასაც ჩვენ ვითხოვთ, არის სამართლე და რაც გვეკუთვნის. ამ ქვეყნის მოქალაქეებს ეს ყველაფერი გვეკუთვნის. ბიძინა ივანიშვილს ხა თუ გონია რომ არ გვეკუთვნის და თუ ეს უნდა რომ დაიჯეროს, არ გამოვა ასე. დაჯერებას და რეალობას შორის ხო დიდი სხვაობაა. თან აქ მეორე ამბავია ხა რომ თავის დროზე, როდესაც მეც ჯეროდა, თქვენც გჯეროდათ ალბათ, ხო? ნუ ყოველს გჯეროდა რომ რაღაცის კარგის გაკეთება უნდა დაამატებინოს. ახლა მიიყვნენ ალბათ შეუძლებელია რომ არ გინდოდეს ადამიანს ბოროტ მოქმედი უნდა იყოს დაბადებიდან, რომ არ გინდოდეს შეუძლებელია კარგის გაკეთება ქვეყნის. ამ გამოიცნო უკვე ეს ადამიანი. ყველა მეორე კლასელ ბავშვებსაც კი რომ შეეკითხო, უკვე გამოცნობილია და აღარ გადის ეს ხერხები. აღარ გამოუ. აი ეხა დავუშვათ, იმ დღეს ვუყურებდი რომ სირცხვილის კორიდორები გააკეთეს დეპუტატებთან დაკავშირებით და მივხვდი რომ დეპუტატებს არ უნდათ იქ მისვლა, რამდენიმე დეპუტატი შევიდა, ისიც როგორც ჩანს ეხა ძალიან აუცილებელი საქმე გქონდა და აიძულეს და ისე შეუშვეს. ანუ ვიცით რისით ინფორმირებული აი ამ პროცესებზე. გამოვიდა სულ 10 თუ 12 დეპუტატი ამ ამბის მერე ზუსტად აღარ მაქვს. ხო, ამის თქმა მინდა რომ მაქსიმუმ კონსერვატორების ჩათვლით, ხო? 13 გამოვიდა, მესამე ბეგაძე დაემატა რუსთავის მაჟორიტარი. ეს არის 13. ჩემი ინფორმაციით. ხო, 13 საბოლოო ჯამში გამოვიდა. ჯერჯერობით ეს არ არის რაღაცა ფატალური. არა, ეს არის 92. არა, 92 ადამიანი მას ყავს. როგორ ფიქრობთ, უმრავლესობის შიგნით ეს ეგრეთ წოდებული რღვევის პროცესი დასრულდა თუ კიდე? არა, ნინო, ნახეთ, ახლა დაიწყო. მოდით ახლა ნახეთ როგორი ამბავია. რაღაცა ძალიან ბევრი დეპუტატი მაპატეთ, მაგრამ რაც უსახური მას არის. ხო, მაგრამ იმუსახურ ადამიანებს სიმხელ ამბიციები აქვთ. თან თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ რაღაც პირადი კეთილ ღებები აქვთ ალბათ მოწყობილი და მე რე ხამის ამის საფრთხის ქვეშ დაყენება როგორი ამბავი. არა, არა, ესე არ შეხედოთ და რატო? ხო, მე ძალიან მარტივად აკითხნით ამას. კალენდარზე არის 2009 წლის ნოემბერი და მოდის 2020 წელი. ამ ადამიანების უმეტესობას უკვე უნდა გარანტიები 2020 წლის 31 ოქტომბრის შემდეგ, ანუ 1 ნოემბერს რო გათენდება, რო გაიხუცება, სად არიან ეს ადამიანები? სად არის მათი ადგილი? თუ არა, ყველა ხო ვერ იქნება. არა, ყველა ვერ იქნება. ჯერ ყველას ვერ დააყენებენ მაჟორიტარებად. მეც მეორე ყველას ეს არ ექნება და ანუ იქ უკვე როგორი ამბავია, იცი რომ ყველას თავისი ამბავი აინტერესებს. ვინ სად იქნება, ვის რა როგორ დაუფასებენ აი ამ მორჩილებას, რომელიც ამ 3 წელს განმავლობაში და ზოგს კიდე უკვე 7 წელს განმავლობაში, იმიტომ რომ წინა მოწვევაში ხომ იყვნენ და იქაც ჩაოლებრივი მორჩილები იყვნენ, ასეთი თქვი ძაჭერნი ღილაკზე, ვიცი ეგ ამბები როგორც იყო. ამიტომ ეხლა აი თქვენ შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ აი სრულიად უსახური, მისი ხმაც რო არ გაგიგონიათ, შეიძლება ასეთმა ადამიანმაც კი გამოხატოს ამბიცია, მე სად ვიქნები. არ მაქვს ინფორმაცია, მაგრამ აი მაგათაც კობა ლურსმანაშვილმა შეიძლება ეკითხოს, მე სად ვიქნები მე 2020 წლის შემდეგ. არა, რაც არ იქნებიო რა? არა, ამას ეთქვა ეხლა სადღაც არა, ახლა არაფერსაც არ ეთქვენ. არა, არა, სხვა რამეს ვამბობ. ნინო, სხვა რამეს ვამბობ. სიპში, აიპში სადღაც ეთქვა. სხვა რამეს ვამბობ. არც ახლა არ ეთყვიან, არ ეთყვიან ახლა. არ ეტყვიან ახლა არავის არაფერს. მაგის გარანტიას გაძლევთ, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ამ ადამიანებს ახლავე უნდათ რომ გაარკვიონ, შექმნიან ასეთ პატარ-პატარა პრობლემებს.
აი ნახეთ, თვითონ ამა ძალიან ეშინიათ ამის, ამ პატარა პრობლემების შექმნის, იმიტომ რომ ტიფია, უკვე შუშის ფეხებზე დგას ხელისუფლება, გაბზარული ფეხები აქვს უკვე და ჩამოშლის ძალიან დიდი რისკი არსებობს. ანუ იმის თქმა მინდა რომ ეს არ არის ეხლა ეშინიათ, კი რა თქმა უნდა ეშინიათ ბიძინა ივანიშვილის, მაგრამ ცუნება უფრო მეტი აქვს, აბა რა ქნან ხო უნდათ კიდე 2020 წლის მე რე რა პოლიტიკის აზრზე არ არის და ყველა ვარიანტი ამ რეჟიმში რა რესურსი აქვს ინტელექტუალური რესურსი ქართულოს თემაში პრაქტიკულად აღარ დარჩა ხო აი რა გამოქვეყნა კვლევები და დღეს აი რა ეს კვლევებში ყველაზე გავლენიანი ადამიანი რეიტინგული არის კახა კალაძე კახაკალაძე თქვა არ ვენდობი ამ რეიტინგებს და რა ვიცი რა დაუწუნა არ იყო ცუდი რეიტინგები და თუ უფრო მაღალი უნდა და მაშინ ის კორუმპირებულობის რეიტინგი არ იყო მინდა შევახსენოთ რომ იქ მაღალი რეიტინგი ექნებოდა ნამდვილად ანუ მე იცით რისი თქმა მინდა რომ ადამიანებიც კი აღარ არიან ვინც ამ რეიტინგს ქმნიან რა თქმა უნდა რთული სიტუაცია არის რა თქმა უნდა რამდენიმე ადამიანზე მოხდება ჩამოკიდება მთელი ამ პროცესის და მე ძალიან ეჭვმეპარება რომ ამას გავაკეთოთ კრიზის მენეჯმენტი უწევს ხო ახლა ხელისუფლებას ეს არ არის მისი ძლიერი მხარე თუ პრინციპში ძლიერი არ ვიცი არის ეს მისი ძლიერი მხარე შედეგი თუ ვიმსჯელებთ 20 ივნისის საპროტესტო ტალღა მან ასე თუ ისე შემდეგ გადააგორა ხო და შერჩა პრინციპში მოდით ასე ვთქვა თვალების დათხრა შერჩა ხალხის დაპატიმრებაც შერჩა და არა პროპორციულმა გადააგორებინა ხო აი გითხრათ ეს დაპირება იყო სხვანაირი მარტივად არ მოხდებოდა და მე აი ანირასაც ორ სიტყვას დავამატებ იმას და გადავიდეთ მე კრიზის მენეჯერობაზე. უწევთ მას ხა კრიზის მენეჯერობა. კი, მაგრამ აი ანი რასაც ამბობდა, იქ ღელვა არის. და არის კონკრეტული ინფორმაციები, რომ მათ შორის მაჟორიტარები, რომლებიც იძულებულები იყვნენ, მე არ ვამბობ ეგრეთ წოდებულ ამბოხებულებზე. მე ვამბობ ზოგადად ადამიანებზე, რომლებიც ამბობდნენ, რომ ოჯახები ყავს, შვილები ყავს და აი არ გვინდა რომ ესეთ რაღაცა საძულველ ამბავში მოხვდეთ, რომ მთელი ქვეყანა ჩვენ გვაგინებდეს, მთელი ქვეყანა ჩვენ გვლანძღავდეს და ოჯახის წევრები, ჩვენი შვილებიც რაღაც ცოტა ალმაცერად გვიყურებდნენ. ეს ამბავი არის ყოველთვის და ამჯერადაც არის. ამას თუ დაემატება და დაემატება აუცილებლად ის, რომ ადამიანები მაინც სუბიექტურები არიან და ყველანი თავიანთი გადასახედიდან იყურებიან და თავიანთ პერსპექტივას უყურებენ, არ არის ნამდვილად ეს ამბავი ისეთი მყარი, როგორიც შეიძლება უნდოდეს ხელისუფლებას, რომელსაც კიდე თურმე ბევრი ვადა აქვს გათვლაში. აქვს ამ კითხვას სვავს სულ რა, ანუ რა რა საწავლენ, საწავლენ. ნინო, ილუზიური არჩევანი აქვთ ეხლა. ილუზიური არჩევანია. გონიათ რომ გადმოვლენ თუ რა ისაა? ისინი? აი მაგალითად ხო? ვიღაცა შეიძლება გადმოვიდეს ეხა ხალხის მხარეს, არ ვიცი, ეხა ადამიანები. ყალებში რა თქმა უნდა ხალხის მხარეს. არა, არ გამოვრიცხავ რომ გადმოვიდნენ, იმიტომ რომ ეხა შეიძლება მართლა დიდი პოლიტიკური ბრწყინვით არ გამოირჩეოდნენ, მაგრამ მართლა არსებობს ეს ფაქტორები, რომ ახლობელი ხო, აი თავის დროზე ზვიად კვაჭანტირაძე რო ამბობდა, რომ რო გამოვედი და მივიხედე, მოვიხედე და რა კარგი ყოფილა. კი, კი. ცხოვრებაო, ეს რეალობა არის და არ არის მარტივი. კი, შეიძლება ბევრფულ შოულობ, შეიძლება საშვილიშვილოთ, ასე ვთქვა, აბანდებს შენს კაპიტალს, მაგრამ დისკომფორტი მათ აქვთ და ეს დისკომფორტი უნდა გაიზარდოს აუცილებლად. აი ეს აქციები, წერტილოვანი იქნება თუ რაღაც, აი ყველგან რომ მათ დისკომფორტი უნდა კონდეთ, ეს აუცილებლად უნდა გაგრძელდეს, მათ უნდა დაინახოს რეალურად რომ ეს ასე არის და კიდევ ის რომ კიდევ ამბობ ვადა ბუნებრივი ვადა იწურება ბუნებრივი ვადა იწურება და ეს ადამიანები ფიქრობენ იმასაც რომ რატო იმის რა ქვიან ოქრიაშვილი და ენზელმკოიანი არავის არ ჩაყოლიან საფლავში შევარდნაძედან მოყოლებული და რატო ჩაყვებიან მაინც და მაინც ბიძინა ივანიშვილს ეხა ისინი კი, ისე მოეწონებათ ერთ მშვენიერ დღეს. ბრძოლას, ხო? ანუ გაცხადებულია სამოქალაქო მოძრაობების მიზანი, ისინი ნერვებს უშლიან, ბიძინა ივანიშვილს უქმნიან დისკომფორტს და ასე გააგრძელებენ. ასევე იზამს ოპოზიცია და ისინი აპირებენ ბრძოლას. აი ხელისუფლებას რა რესურსი აქვს? ინტელექტუალური რესურსი, არ ვიცი, რამდენად აქვს პრინციპში მოკლედ კრიზის, აი ამ კრიზისის დაძლევის გზა. იქნებ უბრალოდ ისინი ფიქრობენ, რომ დრო გავა და დაალაგდება ყველაფერი თავისად. მერე უთებ ივანიშვილს შემოგვაშველებ ჭია თუ რა კი არა და წყალტუბო და რა ვიცი მე გო არც ჭია თუ რა არც წყალტუბო მათი რეაბილიტაცია რამდენ ათას ადამიანსაც არ უნდა და რამდენი ათასი ადამიანის კეთილდღეობასაც არ უნდა უკავშირდებოდეს ან აბასთუმნის რეაბილიტაცია აი მსგავსი პროექტები
კარგავს ფას თუ ჩვენ არ დავინახეთ რეალურად რა დააყენა ფაქტის წინაშე, უფრო სწორად საფრთხის წინაშე ბიძინა ივანიშვილმა და მართველმა პოლიტიკურმა ძალამ 2019 წელს. 2019 წელი გრძელი წელია, საკმაოდ გრძელი აღმოჩნდა და საკმაოდ დრამატული. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს ჩემი აზრით არის ის, რომ სადისკუსიო თემა გახადა ქართულმა ოცნებამ დამოუკიდებლობის საკითხი. გავრილოვის აქცია, ეს არ იყო ლოკალური აქცია, ეს არ იყო აქცია, რომ ვიღაცა რუსი დეპუტატი საქართველოს პარლამენტში, ვიღაც პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ჩაჯდა, არა. აქ შეეჭიდა ამ თემას ხელისუფლება, რომ მოდი გავტესტოთ ჩვენი საზოგადოება, მას რამდენად აქვს მგრძნობელობა დამოუკიდებლობასა. დამოუკიდებლობის თემა არ არის ესეთი სათამაშო თემა და ეს მე მგონი ყველა მოქალაქეს კარგად აქვს საქართველოში გააზრებული. მათ შორის იმ მოქალაქეებსაც, რომელთანაც შეიძლება რაღაცა სხვა ტიპის დემოკრატიულ ღირებულებებზე შეიძლება მეპირადად არ ქონდეს თანხმობა, ან შეიძლება არ ქონდეს თანხმობა, ან ვინმეს, ხო? ანუ რუსეთის თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე, საქართველოში ძალიან მოდური გახდა პუტინის დოქტრინა, რომ ლიბერალიზმი დამთავრდა. დღეს მსოფლიოში ასე მკაფიოდ არის. ივანიშვილის მიერ დაფინანსებული მედია ამაზე გველაპარაკება სულ და ამაზე მარტო მედია გველაპარაკება, ამაზე გველაპარაკებიან პოლიტიკური ძალები, სხვათა შორის ის ადამიანები, რომლებიც კალალიაშვილის საყვარელი თემა და პოსტივის შალვარამიშვილის ის პოლიტიკოსებიც, რომლებიც დღეს არიან მართლა პოლიტიკურ ძალაში, ის ადამიანებიც გესაუბრებიან, რომ ლიბერალიზმის ხანა დამთავრდა და შეეშვით აი ამ ფსევდოღირებულებებით საუბრობ. სოფლიო ტენდენცია. ხო, მე არ მახსენდება სხვა პოლიტიკოსი, სხვა პოლიტიკური ლიდერი სოფლიოში, სხვა სახელმწიფო მეთაური, რომელთაც შეიძლება განსხვავებული დამოკიდებულება აქვს ლიბერალური ფასეულობების მიმართ, კი ამასაც ვამჩნევთ, ეს არ არის დაუნახავობა, მაგრამ ასე მკაფიოდ, ასე ღიად უზარმაზარ სამიძზე თქვა, რომ და თან ყველას გასაგონოთ, რომ იცი რა, ლიბერალიზმი დამთავრდა. ეს პუტინის გარდა არავის არ გაუკეთებია. ანუ ეს არის ის დოქტრინა, რომელზეც პუტინი აგებს თავის არა მარტო შიდა პოლიტიკურ ძლიერებას, არამედ სოფლიო ჰეგემონიას სწორედ ამაზე დააყრდნობს და ამაზე დაამყნობს და საქართველოში ეს გახდა ძალიან პოპულარული. ზვიად, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი მინდა რომ მოვასწროთ. იგი მოკლედ საგარეო ფაქტორი. არა, საგარეო ფაქტორი ორივე საკითხი რა თქმა უნდა. საგარეო ფაქტორია, არა. როგორც საერთაშორისო ექსპერტების მხრიდან, მათ კი მოიხსენიებენ აგდებულად და არავინ არ იცნობს თავის ქვეყანაში იმედმა რეპორტაჟი რომ გააკეთა, ხო, ექსპერტებზე, მაგრამ მათ ეკითხებიან საზოგადოებრივ, მათ ეკითხებიან გადაწყვეტილების მიმღებები აზრს საქართველოსთან დაკავშირებით. აი, ვაშინგტონ ეგზამინერის სტატია იყო, ნუ, საქართველოს გაცილებით უფრო სოლიდურ ამერიკულ და ევროპულ, მოდი ასე ვთქვათ, ფრაზები. ივანიშვილმა პუტინიზმის ბოლო აქტი განახორციელა ხუთშაბათს. ბევრად უფრო ავტორიტეტულ დასავლურ მედიაში გამოჩნდება ასეთი საქართველოს. ღალატი საქართველოს და უკან გადადგმული ნაბიჯი საქართველოს სწრაფისთვის დემოკრატიისკენ. ივანიშვილი არ არის დაინტერესებული საქართველოს უკანასკნელი მომავლით და უკეთესი მომავლით და ცდილობს ცირე ელიტის ხალხზე უპირატესობა უზრუნველყოს. პუტინის ამაყილაქია ივანიშვილი. აი ასეთი შეფასებები ამერიკულ მედიაში, კლეპტოკრატს უწოდებენ მას პირდაპირ, ხო? და იმედი ვიქონიოთ, რომ ქართული ხალხი ამ პუტინის მიმბაძველს დაამარცხებს. აი ესეთი ფრაზები იწერება უკვე ამერიკულ მედიაში მასზე და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ბევრად უფრო ავტორიტეტულ, ბევრად უფრო გავლენიან ამერიკულ და ევროპულ მედიაში კიდევ უფრო მძაფრი სათაურები გაჩნდება. ამ სათაურებზე უფრო მძაფრია ის შეფასებები, რომელიც დღეს ევროპარლამენტის ყველაზე ერთ-ერთმა მსხვილმა პოლიტიკურმა ძალამ, სოციალისტების დაჯგუფებამ გავრცელა, სხვათა შორის ამ დაჯგუფებასთან თანამშრომლობს ქართული ოცნება, ხო? და მას მიმართა ქართულმა არასამთავრობო სექტორმა. რა მნიშვნელობა აქვს მიმართა? და თხოვეს რეაგირება. რა მნიშვნელობა ვინ მიმართა? მათ ქონდათ რეაქცია იმ პროცესზე, რაც აქ ხდება. მე მინდა რომ მოკლედ დავასრულო ჩემი სათქმელი, რომ
აი ის რომ აი ამ წლის განმავლობაში მაქსიმალურად აგრესიული გახდა საზოგადოებრივი და პოლიტიკური გარემო ქვეყანაში, ამას შეუწყო ხელი ქართულმა უცნებამ. სასამართლოს კარიკატურიზაციის პროცესი დაიწყო ძალიან სერიოზული. აქამდე სულ იყო დავისაგანი, რა ხდება სასამართლოში, როგორ მოვიპოვოთ სასამართლო დამოუკიდებლობა და ასე შემდეგ. ახლა ყველაფერს აკეთებს ბიძინა ივანიშვილი და მართველი პოლიტიკური ძალა იმისათვის, რომ მოქალაქეს არ ქონდეს განცდა, რომ სასამართლოში სამართალს დაადგენს. და მედიის განადგურების, ეს მეთოდური განადგურების გეგმა რომ არ გამოვიდა ხო მედიის განადგურება? არ გამოვიდა. არ გამოვიდა, მაგრამ შეიძლება ზაფხულს თვითონ ჩაბნელდა ყველაფერი, მაგრამ დღეს ძალიან ისევ ძალიან მრავალფეროვანია მედია. დივერსიფიცირება მოხდა. მოხდა არის ამბავი, რომ რაღაცა სინათლის სივრცე. ნინო, დივერსიფიცირება მოხდა, მაგრამ საბოლოო ჯამში გარემო დაზარალდა. რა თქმა უნდა, დაზარალდა მომხმარებელი, აუდიტორია დაზარალდა. ისე ვიად ივანიშვილს მაინც უარყოფითი აქვს მიუხედავად იმისა, რომ მილიონები იხარჯება იმედში და საზოგადოებრივ მაუწყებელში, პოსტივიში და ასეთ ტიპის მედიაში. საინფორმაციო ფონი მისთვის ძალიან უარყოფითია. თვითონ გამოსახულება იმდენად უარყოფითი, როდესაც პესრაზმი წყლის ჭავს უშვებს მშვიდობიან მომიტინგეებს, ну კარგი გახსენი ხო დაუშვათ ის რაღაცა პარლამენტის ჭიშკარი ხო, მე რატო მოდიხარ და რაღაცა და კალაძე მიაყოლა კიდე, მე დამლაგებლები თუ მანქანები მოაყოლა, რაღაცა საშინელი შოუ დადგა, რომ მოწმინდეს რუსთაველის გამზირი, რაღაცა თითქოს ნაგვისგან გაათავისუფლეს. ანუ იმდენად ცუდია ეს გამოსახულება, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული კარტინკას რო ეძახიან ხოლმე, რომ მას ვერ გააკეთილ შობილებს თვით იმედის დრონიც კი და ვერაფერი ვერ გააკეთილ შობილებს ამ გამოსახულებას, ხო? ფაქტია, რომ ფაქტია, რომ აი ეს ვექტორი რაც აიღო და რასაც მიყვება ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი, ეს არის რომ საქართველოს დამოუკიდებლობის საკითხი ძალიან სერიოზული რისკის ქვეშ დადგეს და საქართველოსში ლიბერალური დემოკრატიის პერსპექტივა ძალიან სერიოზული რისკის ქვეშ დადგეს. და შესაბამისად ლიბერალური დემოკრატია ქუჩაში გამოვიდა, ესე რომ ვთქვათ, არაში და რისკის ქვეშ დადგეს, ესე არ არის როგორც ივანიშვილი ითქვის, ხო? არა, ივანიშვილი აკეთებს ყველაფერს ამისთვის და უკაცრავად, მაგრამ როდესაც საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი ამ რიტორიკას იმეორებს გაუაზრებლად, იმეორებს ზოგი გააზრებით, იმიტომ რომ ამ დაკვეთას ასრულებს, ზოგი მართლა იდეურად იზიარებს და იმით უამბობს, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ეს ჯგუფები არ არის ცოტა და ისინი ძალიან ძლიერები არიან. ეს მაინც უფრო იდეოლოგიური ხელშეწყობილი, ეს არის ხელშეწყობილი სწორედაც აი ამ პოლიტიკური ძალის მიმართ, იმიტომ როგორც კი ხედავს ბიძინა ივანიშვილი, რომ არის პროტესტი საზოგადოებისა, მისი პოლიტიკური გუნდის პირადად მის მიმართ, მომენტალურად აქტიურდება სწორედაც აი ის ძალები, რომლებიც წესი და რიგით მას დიდადაც არ უნდა ეკითნავებოდეს და დიდადაც არ უნდა მოდიოდეს გულზე, მაგრამ იყენებს იმისათვის, რომ აი ამ ძალების მეშვეობით დაასუსტოს დემოკრატია საქართველოში და დაასუსტოს საქართველოს დამოუკიდებლობის იდეა. რომელ ჯგუფს გულისხმობ? გულისხმობ აი იმ ანტილიბერალურ განწყობის ძალებს, რომლებიც არიან საქართველოში. ის ნაკლებად გავლენიანია პრინციპში ვასაძის ძალა. კი ბატონო, თუმცა ეს ტენდენცია არის დეტალში. მე ვსაუბრობ ტენდენციებზე, რომელიც არის და რომელიც ანგრევს ჩვენს ნორმალურ საზოგადოებრივ. კარგი, უნდა დავასრულოთ ფიქრია და ბოლოს, ანი ფიქრია, აი დასავლეთის რეაქციას ალბათ ადევნებით, ხო, თქვენს ფალს და არის ძალიან უარყოფითი, ну, არ ვიცი, ერთობლივი განცხადება ამერიკის საელჩოს საქართველოში და ევროკავშირში წარმოადგენს. მალევე მოყვა, ძალიან მალევე მოყვა ეს ოფიციალური განცხადება, თუმცა მე ექსპერტების შეფასება არის, არ ვიცი, ერთმანეთზე უფრო საშინელი ივანიშვილისთვის, ევროპიდან, ამერიკიდან ძალიან ცუდი ფონი აქვს მას. მე არ ვიცი ის რას აპირებს და რას გეგმავს, როგორ აპირებს ამის გამოსწორებას, მაგრამ როდესაც გაქვს ასეთი უარყოფითი ფონი ქვეყნის გარეთ, ასეთი რადიკალური პროტესტი ქვეყნის შიგნით, რა პერსპექტივაა, რომ აი ამ კრიზისის მენეჯმენტს გააკეთებ და პრინციპში მისი ამოცანა ხო იყო თქვით, რომ არ არის მხოლოდ ის რაღაც ჩააცხროს სიტუაცია, მას უნდა რომ თან ძალაუფლება შეინარჩუნოს. აი როგორ წარმოგიდგენიათ, ხო, მოკლე პერსპექტივაზე, დროის მოკლე პერსპექტივაზე ვისაუბროთ და აი ამ
გარედან რეაქცია ჩვენ დავინახეთ, რომ ახლაც მკვეთრად გარდატყდა და მათაც აქვთ რაღაცა წითელი ხაზები. Მაგალითად, ცოტა ხნის წინ იგივე ანაკლიის თემაზე, პორტის თემაზე, საკმაოდ მკაფიო მესიჯები იყო, მაგრამ ის მესიჯები მაინც იყო კეთილის მსურველისგან მესიჯები, რომ აი თქვენ არ გააჩეროთ ეს პროექტი, არ ითანამშრომლოთ და არ იპარტნიოროთ რუსებთან და ჩინელებთან, იპარტნიორეთ დემოკრატიულ სამყაროსთან და საქართველოსთვის ეს ძალიან კარგი იქნება და ძალიან მაღალი თანამდებობის პირმა გვითხრა ეს, მაგრამ მიუხედავად ამისა საქართველოს ხელისუფლებამ ეს ყველაფერი არაფერს ჩაარიდო. დღეს უკვე იწერება მაგალითად, რომ ის თავს იკატუნებდა, თავიდან და დღეს ანალოგია, რომ ჩაგდებით არის დაკავებული. უკვე კი ბატონო, ძალიან ცოტა დრო გავიდა იქედან და უკვე გაჩნდა ეს შეფასებები. ჩვენ ამის ანალოგებიც ვიცით, როცა ესეთი შეფასებები ჩნდება, მერე როგორ მიდის ხოლმე პროცესები, მაგრამ აი კიდევ ერთხელ აღწეროთ სიტუაციას. აი საუბარი სანქცირებაზე, მის წინააღმდეგ სანქციების გამოყენებაზე. 1000 თემა რომ ეს შორსაც არ არის ძალიან და არარეალურიც არ არის. აი მაგალითად 2016 წლის არჩევნები, როცა მისი მეორე თვადა იყო ქართული ოცნებისა და მაშინ ჰქონდათ აი მაგალითად კვირიკაშვილი პოზიტიურად გამოიყურებოდა, ხო, როგორც გარედან ისე შიგნითაც ახალი იყო და რაღაცა ესეთი თემაც იყო, ხო, კვირიკაშვილის ეფექტი ამბობდნენ და რაღაცა სიახლე იყო, ვიღაცებს მოსწონდათ ქართულ ოცნებაში, ვიღაცებისთვის ის ლიდერად უნდოდათ რომ გამოჩენილიყო და ასე შემდგომ იყო ეს ამბავი ნამდვილად. ვიღაცა ახალი ადამიანები გააჩინეს სიაში, რომ თითქოს პროდასავლელები და ეს პროდასავლელები დღეს წამოლალულები არიან, ხო, საერთოდ ამ ყველაფრიდან. დღეს რა სურათი გვაქვს? გახარია, რომელიც ძალიან გალახულია და ისე არის პრემიერის ბოსში, ასოცირდება ამავე დროს რუსეთიდან არის ოფიციალურად, მონდე ასე თავდაცვის მინისტრად, რომელიც ერთ-ერთი საკვანძო თანამდებობაა, ხო, საგარეო პოლიტიკური უსაფრთხოების კუთხით და შესაბამისად საგარეო პოლიტიკური ორიენტაციის კუთხით არის უკან შემობრუნებული ძალიან არაპოპულარული კადრი ღარიბაშვილი, რომელსაც როგორც გვეუბნებიან ოფიციალური მაღალი დონის შეხვედრებიც კი არ აქვს უზრუნველყოფილი თავისი ვიზიტის დროს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ხო? განათლების მინისტრი ვერ გამოცვალეს, ისე რომ ძველი კადრი არ დაებრუნებინათ. ეხლა წარმოიდგინეთ კომიტეტების ახალი დანიშნები რომ წავა. სპიკერები, ვიცე სპიკერები, კომიტეტის თავმჯდომარეები. ეხლა შეიძლება მზედამთვარე არ ამოგდიოდა იმ ადამიანებზე, ვინც იყვნენ ამ თანამდებობებზე, მაგრამ ხო ცადა დედამიწა იქნება სხვაობა, ვისაც ეხლა დანიშნავენ, ხო? გნება საგარეო, არ იქნება საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე, მაკრახის ბატონ მაკრახიზე რა ვიცი. და ეს სურათი ან ორი ირაკლი ბერაია და ირაკლი ბერაია რა დაჩი ირაკლი ბერაია მეორე ბერაია იქნება ეს უკვე და არა ის ლეგენდარული დაჩი ბერაია ის ლეგენდარული დაჩი ბერაია არა ის ლეგენდაც დარჩება ჩვენს ცხოვრებაში გაგახიანი რამდენადაც მე მაქვს ხო რაღაცა მაგრამ აი ეს არის ყველა შემთხვევაში დაბლა დაწეული თამასა და ასეთ ვითარებაში ბიძინა ივანიშვილი რომელმაც ისე ანაკლიას ვიტყვი, ანაკლია და ანგრია და რატომღაც წყალტუბოს აშენებას კვირდება, საყდრისი ააფეთქა და თურმე ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი თუნდა აგვაშენოს. ყველაფერი გააფუჭა და მაინც და მაინც ახლა უნდა მოუნდეს შენებლობა. ამის დაჯერება უკვე ძალიან პრობლემურია საზოგადოებისთვის, მით უმეტეს მოტყუების და გადამგდების იარლიყის იარლიყ თვითონ მიწებებული ადამიანის მხრიდან და ამიტომ ვამბობ, რომ სრული ილუზია არის, რომ ქართული ოცნება ფული ერთადერთი ასე ვთქვათ რესურსი, რომელიც ფიზიკური ძალა, იცი რა, ძალა არა მიხეილ სააკაშვილს არა ვიზე ნაკლები ძალა არ ქონდა, ძალა ბოლოს აქეთ ვერტიკალი ქონდა ისეთი აწყობილი, რომ მოელანდება არ მოელანდება ქართულ ოცნებას ეს ამბავი, მაგრამ მათ მოუწიათ რომ დაეთმოთ ხელისუფლება. ესენიც დათმობენ, უბრალოდ ბიძინა ივანიშვილს აქვს ესეთი შეგრძნება, რომ ფულით ყველაფერი შეუძლია აკეთოს, ფულით ყველაფერს იყიდის, მაგრამ მე მგონია რომ გება რაღაცა მომენტი, როდესაც ფული. მადლობა. ეს არის ანის წუხილი ჩვენი და ძალა რაღაცა სიტუაციებში უკვე აღარ არის გამოსავალი და კომბინაცია, მაგალითად
როდესაც კუჩაში არ შეიძლება არ გამოვდეს მილიონი ადამიანი, მაგრამ როდესაც სამოქალაქო აქტივისტებს უნდა არეშინიათ ამ ძალის და კი ბატონო, ნუ კარგი, მართლა სასაცილო იყო ეს პეცრაზმი. Так карги гагебит романтика гагеба. Мне исе момцо за кадры. Сахалгазду романтика. Роса флейти ту краус бичи, роса умдебат ром ай ам робокопепс. Ай сасацилоцки гагауцио. Не ძალიან მაგარი რამე არის. Ეს ძალიან სერიოზული ემოცია. Ესთან შეწინააღმდეგება რომელიც გუშინ მოდიოდა, იმიტომ რომ ნუ იმის წარმოდგენა რისთვის მოდიოდნენ ისინი. Ро ჯაჭვი მოეხსნა პარლამენტის კარები და სამდენი ამბავი რისთვის ყველა ამას უყურებდა იუმორით იქ ძალიან ბევრი პოლიტიკური ლიდერი იყო და ძალიან ბევრი აქტივისტი იყო და თავისთავად ეს იყო ძალიან კომიკური და მათ არიციან სიტკბო თავისუფლებისთვის ბრძოლის და თავისუფლებისთვის ბრძოლას ისეთი სიტკბო ახლავს და ქართულმა ხალხმა ისე კარგად ეს ძალიან აზარტულია ეს ძალიან აზარტულია და უკვე ეთყობა ამ ადამიანებს აზარტი მათ შორის სასამართლოში უკვე ოპოზიციას აზარჩია მოკლედ არავის არ გაუწევია წინ დაღდეგო მე ეს პეცრაზმი რო აწვებოდ მე იქ ვიყავი მომენტში და უკვე რუსთავლამდე რო ჩამდნენ კიდე რო აწვებიან მე ამ ბავშვებმა თქოს ეს ორგანიზატორები ვინც არა გადმოდით ხალხო აქეთ რატო წვალოთ ან მაგათ რატო აწვერთ გამოვიდნენ რაც უნდა გააკეთონ ანუ არავის არ გაუწევია წინ დაღდეგო მე ტერიტორია და გააიარეს გაიშლიგინეს და გამოიშლიგინეს და უხაროდოთ და აქედან უბრალოდ დასცინოდნენ ეს ახალგაზრდები ხო თუ ვინც იყო ანუ ცოტა უკვე კომიზმში გადავიდა ეს ყველაფერი და როდემდე შეიძლება ნუ აი კარგი ხო ძალა რა მე ეს პეცრაზმი რას იზავს ახლა მე მაინც სათითაოდ მოგვიმაგრებ თვითონ სპეცრაზმელს არა ხადია და ახლა მე ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან რომ ის სპეცრაზმელი წავა ქართული საზოგადოების ხო აი რა უნდა გააკეთოს აი არ ვარ არა ვერავინ ვერ გაისურვის არა მეც ფიქრობ რომ რადიკალურად შეცვლილი არის დამოკიდებულებები თუმცა მართლა ბოლომდე არაფერში არ ვარ დარწმუნებული მაგრამ ბევრად უკეთესი მდგომარეობა რომ არის მაგ მიმართულებით ეს ვიცი და ზუსტად ვიცი ისიც რომ არავინ ხე ბიძინა ივანიშვილს და კიდე იქ ქართული ცნობის სხვა წარმომადგენლებს არ ჩაყვება არ გადაყვება არანაირად მაგრამ მე სხვა ძალა ვიგულისხმე ნახე ჩვენ არჩევნებამდე თუ მივედით და უნდა მივიდეთ არჩევნებამდე აუცილებლად შეიძლება იყოს პროტესტი მაგრამ ეს ხელს არ უშლის იმას რომ არჩევნები ჩატარდეს არჩევნები წავიდეს ეს ხელისუფლება სახში ფულის გარდა შეეცდება გამოიყენოს თავისი სახელისუფლო რესურსი ვიგულისხმე მე არამხოლოდ ადამიანებია სახელისუფლო რესურსი და სახელისუფლო რესურსმა უღალატა სააკაშვილს 2012 წელს ისეთი ტალღა იყო 2012 წლის სექტემბერში რომ აი ზუსტად გაქმნივდივარ ახლა სახელისუფლო რესურსი აი ზუსტად გაქმნივდივარ ადამიანებში იყო დიდი პროტესტი აი ისინიც კი არ მათაც კი არ მიცეს ხმა რომ ჯერ კიდევ საკმარისი დრო არის იმისთვის რომ ვინც ჯერ კიდევ არ არის იმ ტალღაზე რომ ძალიან მაგარია თავისუფლება და თავისუფლებისთვის და შენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის ბევრი რამე ღირს ამ ადამიან თუნდაც აი იმიტომ რომ დასაქმებულია იმიტომ რომ მისი ოჯახის წევრი შეიძლება ზუსტად ერთი წუთი მჭირდება ის ადამიანებიც კი გადმოვიყვანოთ ჩვენს მხარეზე ამისთვის არის ძალიან ბევრი დრო მე ერთი არ მეპარება იმაში რომ თბილისში ეს იქნება ბევრად მარტივი ჩვენ სამუშაო გვაქვს აუცილებლად რაიონებში აუცილებლად თუმცა აქვე ისიც მე არ დავაკნინებდი რაიონებს არა ერთი წუთი მე არ ვაკნინებ რაიონებს არ ვაკნინებ რაიონი არ ვაკნინებ არანაირად და გქონს უმეტესობად არწმუნებული ვარ რა თქმა უნდა არის რაღაც სპეციფიური განწყობები ზოგიერთ რაიონში მაგრამ არა თქვენ თუ იმას მე კი მეუბნებით რომ ამ ხარზე ამაზე არ არის ლაპარაკი ისინიც ამ საინფორმაციო ველში არიან მე მგონი ნახეთ ის რომ ეს ადამიანები ჩვენთან ერთად წამოვიყვანოთ ბრძოლაში და გამარჯობა იყოს ძალიან თვალშისაცემი ჩვენ გვაქვს სამუშაო ძალიან ბევრი კარგი რა ის რომ ხელისუფლება ერთი წუთი ხელისუფლების ხელის გადაგრეხვას დაუპირისპიროთ ხალხთან ლაპარაკი საქართველოს გამარჯვების და თავისუფლების ამას გულის მოვარაზე მე მგონია ამის ძალიან დიდი დრო გვაქვს ჩვენ არაფერი არ გვეჩქარება წინ ძალიან საინტერესო გამოწვევები არის ზუსტად ვიცი რომ ბურთი არის ოპოზიციის მხარეზე ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი დავით უსუფაშვილი იქნება ჩვენი შემდეგი სტუმარი საინტერესო კიდე ჩემი მოძრაობის კი ბატონო ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი ვთქვი ანუ ოპოზიციას ახლა უკვე რაღაც ერთიანად მოვიაზრებთ უკვე და სწორად ვთქვი დია შენების მოძრაობის ლიდერია ჩვენი სტუმარი. ნახოთ როგორ ხედავს ოპოზიცია აი ამ კრიზისულ სიტუაციას და ვუბრუნდებით ძალიან მალე რეკლამის შემდეგ. გაწუხებთ მაღალი სიცხე ან ტკივილის შეგრძნება. მიიღეთ პერუფენი, სწრაფი, უსაფრთხო